ქრისტიანული ოჯახის არსი არის არა სოციალური უზრდელის შექმნა სახელმწიფოში. ქრისტიანული ოჯახის არსი არის არა შვილების სкола თუნდა. არამედ ქრისტიანული ოჯახის არსი არის ორი ადამიანის მცდელობა დაეხმარონ ერთმანეთს ქრისტესთან ურთიერთობაში, მარადიული სიცოცხლის ძიებაში და ამ ძიებაში ამ ერთო ამ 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 თულგზაზე რომ საღმერთის ძებაქვია იყვნენ ერთად და დაეხმარონ ერთმანეს დიდი სიყვარულით ეს არის საიდუმლოება ქრისტიანული ხორწინებისა ანუ ორი ადამიანი მიდის მარადიულ სიცოცხლისკენ გააღმრთობისკენ ჭეშმარიტი ქრისტიანული ცხოვრებისკენ ღმერთთან ცოცხალი ურთიერთობისკენ და ეს პროცესი ეს გზა არის ვიწრო და ეკლიანი ეხმარებიან ერთმანეთს ამ დიდ საქმეში და თავიანთი სიყვარულს ერთმანეთისადმი, თავგანწირულ სიყვარულს ერთმანეთისადმი ავლენენ სწორედ აი ამ თავარ საქმეში. ეს არის არსი ქრისტიანული ოჯახისა. და ასეთი განწყობილდ როცა არიან ადამიანები, იწება დიდი საიდუმლოება, ორი ადამიანის ერთად გახდომისა და ორი ადამიანის ქრისტეში ერთად შეერწყმისა, ერთთან ერთად მისვნისა. და ეს საიდუმლოება, ეს საიდუმლოება იკურთხება ეკლესიაში, ილოცება ეკლესიაში და აი ამ კურთხევას და ამ დალოცვას ქვია ჯურისწერის ლოცვა, ჯურისწერის ქორწინების საიდუმლოსის დასაწყისი. ეს მსახურება არის ქორწინების საიდუმლოსის დასაწყისი და არსობრივად ეს მსახურება წესით ეს არის წირვის გაგრძელება, უფრო სწორად წირვაში ჩართული, უნდა იყოს ეს მსახურება თავისი არსით და ადამიანები მხოლოდ იმ შემთხვევაში ითავისებენ ამ მადლს ბოლომდე თუ ისინი ცხოვრობენ სულიერად ისინი მათ აქვთ ეს გააზრებული მიზანი ქრისტიანული ოჯახისა და ქრისტეს ეკლესიასთან არიან სისხორცეულად შეერთებული წმინდა ევქარისტიის საიდუმლობაში ეხლა მე ეს რაც თქვი ეს ადვილი გასაგებია მოწმონესთვის შეიძლება ძალიან ბევრი რამე გაუგებარია ვინც არა ეკლესიურად ცხოვრობს მაგრამ ერთ რამე უდაოა რომ თო ადამიანს უნდა რომ ბოლომდე გაიაზროს ასაკეთებს ჯვრის წერის დროს მან ჭეშმარიტი სულიერი ხრობით უნდა იცხოვროს